მეგობრებო, დღეს ისევ დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. ჩვენ ვიღებთ ჩელენჯს. ეს ჩელენჯი იქნება სამი მარკერის ჩელენჯი. და ასევე ცოტა წესები შევცვალეთ. აქ გვაქვს ექვსი რამე რაღაც დაწერილი, რაც უნდა დავხატოთ. სამი ლიზიმ დაწერა, სამი მე და ვნახოთ რომელი რომელს ამოგვივა. და შემდეგ თვალები ახვეული ვიღებთ ფანქრებს სამ ცალს. იმიტომ ქვია სამი მარკერის ჩელენჯი. ჯერ უნდა ავულიოთ თვალები ხოჭე. მეგობრებო, აქ რახან არ ჩანვართ, ესე იგი კი არა გვაქვს თვალი გახველილი, მართლა ხუჭავთ თვალს. ხო. აი მე ავაფარებ ახლა ლიზის და დაიწყებს, მიდი. მართლა ვაფარებ. მაინც არ ჩანს აქ არაფერი და რა აზრი აქვს? ხო, არ ჩანს მაინც. ხო, მაინც არ ჩანს. კაი. მე მაინც დავხუჭავ და ავიღებ ამას, იმიტომ რა არის. ავანახოთ. მგონი ლიზისია. ელე ეს დაწერილი ძალიან დიდი რაღაც იქნება. შენია. Yes! ამ წამს მოვიფიქრე ესეთი რაღაცა. რაუნდები გვექნება ექვსი რაუნდი, იმიტომ რომ ორივემ სამ-სამი დავწერეთ. ხო და მოკლე ვიდეო რა არ გამოვიდეს? ხო. ამიტომ ისეთი ადვილი რაღაცები დაწერე ლიზი, მე ამომივიდა ლიზისი და ლიზის ამოვიდა თავისი. და ისეთი მზე დაწერე და ყვავილი და აქ წერია ორ წამში ყვავილი. დავხატავ მზეს. და იმედია ყვითელი ფერი ამომივა. მე კიდე ყვავილი. და ჩვენ ვაკეთებთ ფანქრებით და ბონუსად გვექნება ესეთი მარკერები, შეგვიძლია გამოვიყენოთ თუ არ გვექნება რამე სხვა ფერები. ცოტა გავალამაზებ, იმიტომ რომ ძალიან უშუალოდ იყო ჩემი. ან შეგვიძლია კიდე ამითაც გავალამაზოთ ჩვენი ნახატები. და ასევე თუ ერთი და იგივე ფერის რაღაც ამოგვივა, ანუ ფერის ფანქარი ამოგვივა, მაშინ ვცვლით აუცილებლად. ხო და თავიდან ვირჩევთ. კარგად, ლამაზად გავაკეთებ.ელენე აურევს და დაგიბრუნდებით. დავიწყეთ. პირველი იწყებს ელენე. ესე. დაგიჭერე. დავიწყეთ. მოგიტარე მეთქი. ესე. დაიწყო, დაიწყო მე. ზუსტად ის ფერი ამოგიედავს. ჩემი ჯერია. ეს ამიტომ ვიცი ახლიდან დავიწყოთ. როგორც უკან. ან იგივეა? კაი. კარგია. ერთნაირი ფერები ამოვიდა. ანუ ჩემი ფერები. მზეში რა გამოვიტანე? მთავარია ჩემი ფერები. თუ კიდე ბონუსად ეს მარკერები გამოიყენე რამოდენიმე. ბონუსად ოღონდაც რომ მეც მქონდეს დანარჩენი ფერები. კაი, ახლა ჩემი ჯერია. თვალს ვხუჭავ. შო? არა. ჯობია არ გამოიხედო. მწვანე კარგი გამაგები გააჩენე მაყურებელს. და ვირჩევ ბონუსად აი ამ ფერს. ხო, ისე გაგიმართლა. მაგრამ რაღაცა მგონი ხო. ხო. მეგობრებო, მე მოვრჩი და ესეთი გამოგვივიდა. მე რა თქმა უნდა, ესეთი ყველაფერი გამოვიყენეთ. ხო. და მე კი აი გამოიყენა ესეთი. რა თქმა უნდა, ყვითელი ფერიც გამოვიყენე, მაგრამ აქ არ ჩანს ისეთი ყვითელი ფერია. ელენემ აიღო სხვანაირი მწვანე. ის მწვანე არ ხატავდა და ეხლა სხვა ხო, მაინც იგივე ფერის მწვანე ავიღე, ოღონდ სხვა ფანქარი. ჩემი აი ესეთი. მოდით გადავიდეთ შემდეგზე. ვის უფრო მოგწონს დაწერეთ კომენტარებში, ვიცი რომ ჩემი არა. აბა. აბა, მიდი. არ რა აზრი აქვს მაინც არ ჩანს რა. აი, აუ, არ ვიცი. აუ, იმედი კიდე ამის არ მომივა, იმიტომ ძალიან ადვილები აქვს. ეხლა ეი, ჩემია! აი, ნახე უკვე. მეგობრებო, ჩემია. აჰა. აჰა. ნუ ეხლა მეგობრებო, დავიცვალე სამი რაუნდი გამოვიდა. რომელიმე სეზონი, რომელიმე სეზონი. უნდა დახატოს რომელიმე წელიწადის დრო, სეზონი. და მე კი ამომივიდა მდელო და ყვავილები, მაგრამ ეს ერთი უფრო ლამაზია. ნუ ან შენ შეგხვდება ის ერთი მე რომელიც დავწერე და შენ შეხვდება მე შემხვდება შენი. ეგრე გამოდის. აჰ, იმედია ან შეიძლება პირიქით. ხო, შენ შეგხვდეს შენი და მე ჩემი. მე რომელი მე სეზონი? არა, მე რომელიც მეგობრებო, მე რაც მინდა ეს სეზონი, yes. ხო, შენ რომელიც გინდა. მეგობრებო, მე მაქვს შემოდგომაზე დაბადების დღე. შემოდგომას მაქვს დაბადების დღეზე, ასევე შემოდგომას დავხატავ. დავიწყოთ. მე და სტაფილოს ფერი ამომივა. მოდი მე კაი, ლიზიმ დაიწყოს. მე უცბად დავხატავ ჩემს მდელოს და ყვავილებზე, იმედია მწვანე ფერი ამომივა. და მე ისეთი მაგარი რაღაც მოვიფიქრე ამ წამს ეხლა ლიზის ფერებში შემოდგომაზე, რომ უნდა დავხატო აუცილებლად, სანამ ლიზი დახატავს მაგას. მეგობრებო, ბონუსად ლიზიმ მაირჩია ლურჯი ფერი. ან იასამნის ფერი უნდა და ან ლურჯი და ბოლოს აირჩია ლურჯი ფერი. ეხლა კი ჩემი ამოღების დროა. მე ავირჩევ ეს არის citrus element. ეს რა გადავდოთ იქ და დავწყოთ. ეს ფერები და მეგობრებო, მე აქ დავხატე აი რაღაც საშინელება, უბრალოდ შეუძლებელია სამი ფერით რაღაც კარგი დახატო. ამიტომ შემდეგ ვიდეოს ალბათ ჩავწერ როგორ ვხატავ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს ჩემსას. მეგობრებო, აქ რაღაცის დახატვა მინდოდა, მაგრამ ვეცადე და არ გამომივიდა, ამიტომ თავი დავანებე. ახლა კი ეს არის ლიზის ნახატი, გაჩვენებთ თუ რა დახატა. შემოდგომა. ბოლო რაუნდი. ის რაღაცეები აღარ დავხატეთ, ისე, ანუ აი ამ სამი ფერით ვერაფერს ვერ დავხატავდით კარგს, ამიტომ რაც დავხატეთ იყო საშინელება რაღაც. ავჯილოთ. განახებთ ბოლოში ჩავატევ ჩემს ნახატებს. კარგით. ნუ რაღაც უნდა ავარება, მოდი მე ამას ავიღებ. იმედია ჩემი არა. ეგ შენია. არა, დათვი. რა დათვი? კაი, უცბად წამში იმედია ყავისფერი ამომივა და არა რამე ვარდისფერი და ზოზა არ გავხატავ. მე და ლამაზი თაიგული. თაიგული, ნუ რამე იმაში რო იდოს ყვავილი. აი, ავირჩიოთ ბონუსად. მე დათვის დასახატად ბონუსად რა ვიცი. ამას და გადავდოთ ეს. მე ავირჩევ ეხლა. ირჩევს მეგობრებო. სო? სო. თუ ბევრია. ბევრია. რა? აბა. ყავისფერი ამოდივიდა. თუ ავალ 600 გავწევ და იქნება მეორე ნაწილი აუცილებლად. ამიტომ დაიწყო. ვიწყებ და ძალიან ადვილად ვიცი, დათვის დახატვა და გამიმართლა. ძალიან. მე მოვიფიქრე უკვე რაც უნდა დავხატო, ძალიან გამომადგება ეს ორი. ძალიან ლამაზია, მაგრამ აი ამაზე რა ვთქვა?.